Georgian Manganese, Bunebis, Tatsuisa, Jansari Garemos, Shekmis Miznit, Akrzelebs, Gamzuanebis, Aktsiebs, Zestaponis, Municipalitetshi, Skolebshi, Sopel Kvaliti, Zeda Sazanosa, Zestaponis, Mesame, Sajaro Skolebshi, Kompaniis, Garemos, Tatsuis, Departamentisa, Peroshenadnobta, Karkhnis, Personalis, Chartulovit, Mostavlebtan Erta, Daergo, Svadasva Jishis, Mtsenareebi, Mskavs Aktiobebshi, Momovali Taobis, Chartulobis, Tsakhalisoba, Da Garemos, Tatsuis, Tsakitkhebze, Tsnoberebis, Amagleba, Satsarmostvis, Mtavari Prioritetia. Georgian Manganese's initiative, გამწვანების აქცია ჩატარდა ზესტაფონის ნომერ 3 საჯარო სკოლასა და სოფელ კლდეეთის საჯარო სკოლაში, რომლის ფარგლებშიც მოხდა სკოლის ტერიტორიაზე ნაძვისა და ტუის ხის ნერგების დარგვა. ეს არის კამპანია, რომელიც მუდმივ რეჟიმში გრძელდება, დაგეგმილი არის კიდევ მრავალ საჯარო სკოლაში მსგავსი გამწვანების აქციების მოწყობა. I am კონკრეტული ტერიტორიის გამწვანება ჩვენი უდიდესი სურვილია, მით უმეტეს ჩვენი სკოლა აქტიურად არის ჩართული ძალიან ბევრ პროექტში, რომლის მთავარი მიზანია გარემოს დაცვითი კუთხით ცნობიერების ამაღლება. Მესამე საჯარო სკოლაში ჯორჯიან მანგანეზმა საშუქრად მოგვიტანა ნერგები. ამ პროცესმა ჩვენში დიდი სიხარული ენთუზიაზმი გამოიწვია და ვფიქრობ, რომ დიდი ნაბიჯი გადავდგით მწვანე მომავლისაკენ.